მოგესალმებით. დღეს გადაცემა მოზაიკის თუმარი გახლავთ პოეტი ქალბატონი ნანა ცინცაძე. ქალბატონო ნანა, მზადყარ დავიწყოთ პირველი კითხვა. მოგესალმებით, ფეხბერნიერი იყოს ჩემი სტუმრობა თქვენთან და მეგისმენთ, თუმცა სანამ პოეტს ვიტყოდით, მანამდე ალბათ უფრო საინტერესო ის არის, რომ მთელი ჩემი ცხოვრება და ჩემი პროფესია ეს არის მედიცინა და პოეზია არის ის, რაც უფრო საჩუქარია. დაახასიათეთ საკუთარი თავი. საკუთარი თავი მირჩევნია სხვა ამ დაახასიათოს, თუმცა ადამიანი მთელი ცხოვრება აკეთებს მხოლოდ იმას, რომ სწავლობს და ზრდის საკუთარ თავს და თუ ჩემი თავი აღზარდა ისე, რომ სხვისი დაახასიათებით მე ვარ პიროვნება, რომელსაც იამაყება, რომ არის ზოგადად ამ ქვეყნათმოსული, მე უკვე ბედნიერი ვიქნები. რა არის თქვენი ცხოვრების დევიზი, კრედო? პირველი რაც არის, ალბათ რომც არ ვიცნობდე არც ბიბლიას, არც ახარებას, მაინც ვიტყოდით, რომ პირველი ეს სიყვარულია და ყველაფერი გამოდის სიყვარულიდან. თუ შენ უფალმა მოგმადლა სიყვარულის ნიჭი, თუ შენ უფალმა მოგმადლა პატიების ნიჭი და საკუთარ თავში ჩაღრმავების ნიჭი, მერე იქიდან გამომდინარე უკვე ყველაფერი ზედნაშენია ამ ბაზისზე. რა შეცვლიდით თქვენს წარსულ ცხოვრებაში? ჩემი ცხოვრება ჩემი გავლილიცაა, ჩემი სიხარულია, ჩემი ტკივილია, ის ადამიანებია, რომელთა გარეშეც ალბათ სხვა ცხოვრება იქნებოდა, სხვანანა იქნებოდა და თუ ჩემი ცხოვრება, როგორც აღნიშნე, თუ კი არა ასე არის ჩემს მიერ გავლილი გზა, ძალაუნებურად ალბათ მაინც იმ გზას გავლედი, რომელიც გავიარე და რა შეცვლილი ცხოვრებაში, ეს უკვე გონებისა და ტვინის წამებაა. თქვენი სისუსტე? არ შემილია არც ჩხუბი, არც ყვირილი და ერთხელ უთხარი ჩემს შვილს, კაცო ხო ხარ იურისტი და ხო ჭირდებათ ადამიანებს დამცველები, მეთქი მე უთხარი. აი მე რო შემძრებოდა თუნდაც თავის დროზე, სადაც უნდა დამერტყა მუშტის დარტყმა, შეიძლებოდა რომ პარტიული ხაზითაც კი წასულიყავი, რაც აბსოლუტურად მიუღებელია ჩემთვის, მაგრამ აი ეს ისე იუმორის გზნობით რო ვთქვა, აი ალბათ ეს ძალიან დიდი სისუსტეა, არ შეიძლება რომ ყოველთვის იყო. აი ერთ სახეში ლოყაში შემოგატყავენ, მეორე მიუშვირეო, ალბათ უფრო სწორი იქნებოდა გადექი მაინც ოდა. ამ მხრივ ძალიან სუსტი ვარ. როგორი ადამიანია თქვენთვის საინტერესო? იცი, არ შეიძლება თქვა, რომ რაღაცა ცალსახად გამოყო თუ ვინ არის შენთვის საინტერესო, იმიტომ რომ აი უზნაძე თავისი განწყობის თეორიით, არ ამარტო ფსიქოლოგიაში, მედიცინაში და ზოგადად ადამიანის არსებაში გადატრიალება შეიძლება, ხო? აი შეიძლება რაღაც მომენტში მეგონოს, რომ აი ეს ადამიანი ჩემს იმდანაც საინტერესოა, რომ იმის იქით არაფერი აღარ არის და თქვათ მართლაც კრედოა ჩემი ცხოვრებისეული. გადის დრო, ხდება ფასილობათა გადაფასება, თქვათ და რაღაცა სხვა კრიტერიუმები შემოდის შესნობიერებაში, მაგრამ რჩება ის ძირითადი პრინციპები, რომელთაც ვერ შეცვლის, რომ დაიყოს ადამიანი უღალატო, ერთგული, აუცილებლად უნდა იყოს განათლებული ცარიელ ადამიანთან და გონებრივად შეზღუდულ ადამიანთან განა მიჭერს ურთიერთობა, მაღაზია მშკიდებას ურთიერთობა, რა თქმა უნდა არ მიჩნევ, სუმახსენდება და ვაკეთებ შექსპირის პერიფრას, გამოიგონი კეთილშობილება თუ ის არ გაგაჩნია და ამ გამოგონილი კეთილშობილები ძალიან გაღიმებული, ან თქვათ რაღაც გარკვეულ შესაბამისი ვიზუალური ეფექტით ვზივარ და ვესაუბრებ ადამიანს, თუმცა ვცდილობ რომ მასთან მქონდეს ნაკლებად ურთიერთობა, მაგრამ ცხოვრება სამწუხაროდ ასე არ არის საწყობილი. მხატვარი რომ იყოთ, რა ფერებით დახატავდით სამყაროს? ესეც განწყობის თეორიიდან ალბათ, ხან კანდისკის ფერები მოგწონს და ყველაფერი ისეა წარმოგდენილი, რომ საოცრად, ხან ეს პასტელის ფერები გინდა, ხანაც რაღაცა ფოსხისკენ იხრები, ხან კლასიციზმისკენ, გააჩნიათ განწყობას. უფრო მირჩევნია, რომ დავხატო აი იმ კაშკაშა ფერებით, რომელშიც მინდა, რომ ზოგადად სამყარო იყოს წარმოდგენილი. რამ შეიძლება აკეთოთ? ამას წინათ უყურე ფილმს. საერთაშორის ეს იყო სტალინიზმის პერიოდი და ეპოქა. აი ადამიანთა დამოკიდებულება, მოჯახში ერთმანეთის მიერ დამოკიდებულება და აი ყველაფერი ისე კარგად მატირა, რომ კარგად ხას ვერ გამოვედი შექმნილი მდგომარეობიდან. სული სხეულის რა ნაწილშია? ყველგან. დღეს თქვენი უკანასკნელი დღე რომ იყოს, რის გაკეთება მოგინდებოდათ, რომ მოგესწროთ ყველაზე მეტად? არასოდეს არ ვფიქრებ, რომელია ჩემი უკანასკნელი დღე. როგორ გაიხსენებდით ბავშვობას? ძალიან ლამაზად და ძალიან ცელკაც, იმიტომ რომ იმდენად არანორმალური ბავშვი ვიყავი, რომ დედას უკვე მაში, როცა მე ბებია ვიყავი, ეუბნებოდნენ ისევ ისეთი არანორმალურია თუ დაწლარდაო. ცელკი ბავშვის ფერებში დახატული სამყარო სწორედ აი ეს ფერებია, რომელსაც
ძეგან ჩვენ ვისაუბრეთ 11 თვისა როგორც ამბობენ აბსოლუტურად ყველანი გამართულად ლაპარაკობდი ვიძინებდი ხოლმე ხელში აპადილი და როცა ბებიაჩემს ეგონა რომ ეზოში დამაძინა მე ამ დროს ძალიან სერიოზულად ვეუბნებოდი რომ ჩვენს მეზობელზე აი კოლეგა გიგულაძე ძალიან გვიან მოდის სახლში მეთქი როგორ წარმოგიდგენიათ მოწებული თქვენი თავი გაიხარე ესე იგი ახალგაზრდა ვარ სულ ასეთად ერთი ნახვით სიყვარულის თუჯერად რა თქმა უნდა შეიძლება ყოველ შემთხვევაში ტოლომანიც ჩდება ის ქიმია რომელზეც ასახში და საუბრობენ ახლა და სწორედ ალბათ ის ქიმია შემდგომ საფუძველი იმისა რომელსაც ადამიანები ერთი ნახვით შეყვარებას ეძახიან რომ გაჩნდეს შენში გრძნობა რაღაცა უნდა დაიწყოს შეიძლება თუმცა არაფერია დაიწყოს და მე რეტროთა გამალობაში სწორედ მეგობრობიდან ის დიდი ალი ავარდეს რომელიც არასდროს არ დამთავრდება თუმცა რა თქმა უნდა პირველი ნახვა ძალიან ბევრს ნიშნავს ორი ნივთი რომელიც უდან თან დაგაქვთ ჯვარი ხათ არ ვიქნები ხათ და არასაკუთრებით ორიგინალური თუ ვიტყვი რომ დაუშვათ ან არც იმას არ ნიშნავს რომ მეიდენად მოწმნე ვარ რომ სასწაული პირიქით სულ მინდა რომ იდიოდე უფლისკენ ალბათ სოდნა მეტია ჩემში რელიგიების ვიდრე დაუშვათ ეს ღრმარწმენა რომელიც ვთქვათ მონასტრის კარამდე მიგიყვანს ეს არ მოხდება მეორე ნივთი რომელიც მოგვიბად თან მაქვს ჩემი გამრიელი ცხოვრება პროგრამის ნივთი არ არის ტრადიცია რომელიც მოგწონთან რომელიც გაგიზიანებთ ეცინაღლიგი ხართ მეტყვი ახლავე იცით ტრადიციებს თუ მიყვებით და ტრადიციას სწორად გავიგებთ ყველა ერი შედგება თავის ტრადიციებისგან და ძირითადად არ გაგიზიანებს ეს ტრადიციები როდესაც ლაპარაკობენ დღეს აი ღეუბებზე და რაღაც ქართულ გადაჭარბებულ ხეიფსზე და სუფრაზე ყოველთვის ვეუბნები რომ ერთხელ მაინც წაიკითხეთ თორმინკე ერისთავი და მიხვდებით რომ სულაც არ ნიშნავს ქართული სუფრა იმას რაზეც დღეს არის საუბარი მეთქი ამიტომ ხელაღები ტრადიციის ან შეცვლა ან უარყოფა ან დაუშვათ რაღაც სხვა ჩარჩოებში მოქცევა არ შეიძლება ტრადიცია არის ჩვენი ისტორია ტრადიცია არის ჩვენი გამული გზა და ყველა ადამიანი შედგება თავის ისტორიისგან და თავისი ტრადიციისგან და თუ დაუშვათ კარგი გაგებით იქნება ტრადიცია მოსაგული ის ძალიან კარგი გაუცლებელია თუმცა პროგრესი ცვლის ტრადიციასაც დროის მანქანა რომ გქონდეთ რომ დროში გადახვიდოდით ისეთ საოცარ ეპოქაში ვიცხოვრე რომ ბიბლიური მოსეს გზაზეც მივდივართ იყო ეგრეთ წოდებული გორბაჩოვის პერიოდის შემცხოვრებაში თუმცა არასდროს არ ყოფილვარ მე არც არავისი მონა არც არავისზე დამოკიდებული იმიტომ რომ ისტორიულად ხო სპარტაკი მონა იყო მაგრამ იყო ყველაზე თავისუფალი ადამიანი თავისუფლება პირველ რიგში შენი ნაწილია და აქედან არის გამომდინარე ძალიან ბევრი მონა დღესაც და ძალიან საინტერესო ეპოქაში ცხოვრობთ დღეს ჩვენ თუმცა გითხარ რომ ეს მომწონს ან დაუშვათ მე გაგიჟებული ვარ რაც დღეს ჩემს გარშემო ხდება პირიქით არა ვარ იმ ეპოქასაც სადაც დაუშვათ ვიცხოვრებდი თუ ასე იქნებოდა ექნებოდა თავისი პლუსები და მინუსები და რომ ეცხოვრა რენესანსის პერიოდში და ყოფილიყავი დაუშვათ ვიღაცის მუშა ან თქვათ მაშინ რაღაც პლებეი ხო არავითარი სურვილი არ მექნებოდა მაგისი გააჩნია ყველა ეპოქაში სადაც ვიცხოვრებდი ყოველთვის მე მდგომარეობდა რომ ყოფილიყავი წარმატებული ადამიანი და საზოგადოების ის ფენა რომელიც ეკადრება დაუშვათ ნებისმიერი გონიერი ადამიანის ფიქრებს ფრაზა რომელსაც ცხოვრებაში ხშირად იყენებთ ძალიან მინდა რომ ძალიან შეად გამოვიყენო ფრაზა მე შენ მიყვარხარ და საფასებ ყველაზე მეტად ადამიანში წეღან სწორედ ეს თემა იყო დაახლოებით დასმული ეს კითხვა იყო ამ თემის გარშემო იყო საუბარი და ალბათ სწორედ ის ერთგულება ის შინაგანი პატიოსნება ის დამოკიდებულება ადამიანისა ადამიანის მიმართ რომ არ შეიძლება დაუშვათ თუ შენ ეკუთვნის ზეპურთა რიგებს რაღაც ზემოდან გადახედო ვინმე არ შეიძლება რომ უაზრო ამბიციებმა შეჭამოს არ შეიძლება რომ ერთს ამბობდე და მეორეს ფიქრობდე რაც პრინციპში ძირითადად ხდება თუ შენ გაივლი ღირსეულა ცხოვრების გზას ალბათ ამაზე პარგი არაფერი არ იქნება თქვენი საყვარელი ციგნი უამრავი ციგნია ძი რაც თავი მახსოვს ხო გითხარი ძალიან ცელფი ბავშვი ვიყავ მეთქი რაც მაწყნარებდა ეს იყო ციგნი და მოყოლებული იქიდან ძალიან ბევრი საყვარელი ციგნია ეხლა ძალიან უყვარს კითხვა ჩემს შვილიშვილს 15 წლის არის და საკმაოდ ისეთ საინტერესო ლიტერატურას კითხულობს და ისეთ ნიუანსებს მეკითხება ხოლმე იმ გამრი ლიტერატურიდან რომ ვიცი რომ შემდეგი წიგნი რა უნდა წაიკითხოს მე ვცდილობ რომ იმას თავიდან კიდევ ერთხელ გადავხედო რომ რაღაცა არ იყოს ჩემთვის გაურკვეველი
ახლა მაგალითად თავიდან გკითხულობ ოსკარს და მარგარიტას. ამჯერად ქართულად გკითხულობ. მე ხარ დავიწყე, მეტად რომ სწორედ ის კითხულობს ამ წიგნს. გასნანობთ. აი შეიძლება ადამიანმა იცხოვრო და ბევრი რამე არინანო. წარმოუდგენელია. თუ შენ მართლა გონი ადამიანი ადამიანი ხარ, თუ ჩვენ არა ვართ თქვა ისინი ის უკულელებიათ ვიბადებით და თქვა ვართ და რაღაცა ალბათ ისინი ცნანობენ რაღაცებს და ყველა ის ადამიანი ვინც თავის ცხოვრება გაიარა ისე როგორც არ უნდა გაევლო ალბათ როცა უკან იხედება მე მაინც მინდა რომ მან ინანოს ეს და ნებისმიერ ნორმალურ ადამიანს შეება რომელი ვარ ჩვენ ვინ გავიარეთ ის გზა რაც უფალ მან გაიარა ხო აქედან გამომდინარე ჩვენ დაშვებული შესწავლები ყოველთვის ხდება მე სინანულის საფუძველი ვინ გენატრებათ მენატრებიან ისინი ვინც აღარ არიან ჩემს გვერდით. მენატრება ის ჩემი ძველი ოჯახი, საიდანაც მომდივარ და დღეს აი ძველი ოჯახიდან მე და ჩემი დავარ და მინდა რომ ძალიან დიდხანს იყოს კარგად და ბედნიერი, რომ ჩვენ ერთად მოვკიდოთ ხელი ერთმანეთს და ყველას მაგივრად, ვინც იყვნენ ჩემი ოჯახის წევრები, გვყავდეს ერთმანეთი. ოჯახის იქ დგას კიდე დიდი ოჯახია ის ბებიის და ბაბუის ოჯახი კიდენაც თქვა უკვე აღარ არიან და მენატრებიან ადამიანები, რომლებიც შეიძლება ცოცხლები არიან, მაგრამ მათ ხშირად ვერ მოახულობ. მონატრება ძალიან დიდი ცნობა ადამიანის გარეშე და ცხოვრება წარმოუდგენელია. თქვენთვის მნიშვნელოვანი აქსესუარი. საყურე მიკეთია ყოველთვის, როცა მივდივარ და ალბათ საყურე. ესე გამორი ჩვევა. მე ისეთ იდეალური ვარ, როგორც შეიძლება უცნაური ჩვევები მქონდეს, კარგი რა. ის გეშინიათ. დაშხიას მოვიყვან მაგალითად, როცა ჩავუამრეჯი მარტომინა სიტყვები ვის რომ ყველა შიში ერთშიში ის თავს რომელსაც სიმდრიე შიში ფიქა სახელად და გავხსენებ უფლის ცხოვრებიდან ის სახარებიდან ერთ-ერთ თავს რომელსაც გეცემანის ბაღში მიდის ალოცავა და მიყავს თავის მოწაფეები უცულობს და მისი ცრემლები სისხლდებურება მიწას და ევრება უფალს ამას მიმართავს რომ თუ შეგიძლია ამარიდეო. როგორც იყოს არა ისე როგორც მე მინდა, არამედ ისე როგორც შენ. მან იცის რომ ეს გზა უნდა გაიაროს და მაინც ევედრება უფალს რომ ამარიდეო და თუ ხონდა უფალს ამის შიში ხო? ჩვენ მინდა ვართ ადამიანები ძალიან პატარები ვართ იმისთვის რომ ეს შიში არ მოვიდეს ჩვენთან. რა არის თქვენთვის ცხოვრება? ცხოვრება არის ყველაფერი. რასაც იტევს ჩვენი ცნობიერება, რასაც იტევს ჩვენი თვალსაჩინო. ცხოვრება არის განვლილი ისტორია, არა ჩემი, არამედ სამყაროს განვლილი ისტორია. ცხოვრება არის ყოველი წამი შენი არსებობისა, ყოველი წამი იმ შეგრძნებისა, რომ შენ ხარ, შენ ვიღაცას ჭირდები, შენ ბოლოს და ბოლოს შენ თავთან შეგილია ჩაღმავდე და უამრავი კითხვა დაუსვა, ეს კითხვები, რომელსაც არავის არ კითხავ. რომელსაც არავის არ ეტყვი და ცხოვრება არის ის რომელიც გამოდ შემიძლია ვუთხრა ჩემს მშობლებს მადლობთ რომ მე მოვედი ამ ქვეყნად. ვის რას შეუძლია თქვენი ცხოვრებიდან გამოყვანა? პირველ რიგში ალბათ უსამართლობას. ხო გითხარი მე ჩხუბი არ შემიძლია თქვენ მართლა არ შემიძლია იცი? განა არ მიჩხუბია თქვა რაღაცა ძალიან როცა გამოსტვარ წყობილებიდან მე მაგან კალებს ცოტა თქვდები არ შემიძლია ნუ აი ხო არ ადამიანები ვისაც ერთს არ შეუძლიათ მიჩვენია რომ დაგშალო ისე ჩუმად აი რაღაც ერთი ორი ისეთი წყვა გითხრა რომელიც გაცილებით მეტი იქნება ვიდრე ის ჩხუბი და დაახლოებით ისე გველურს რო ეძახიან აი ვიდრე ეს წყობიდან გამოყანა გითხარი კიდევაც რა შეუძლია უსამართლობა შეუძლია გამოყანა წყობილებიდან ადამიანთა უგუნურება შეუძლია გამიყონოს წყობილებიდან უდისებ და ისევ ვცდილობ რომ ეს არ შევეტყოს და არ მინდა ზოგადად რომ ადამიანებმა ბოლომდე გამშიფრონ თუ რას ფიქრობ, ვინ ვარ და ბატონ და რისთვის გამოდივარ წყობილებიდან. წინა ცხოვრებაში იყავით? დედოფალი ვიქნებოდი ყოველთვის, იმიტომ რომ ესე მინდა მე. რამ შეიძლება ყოველთვის გადაცინოთ? ნახე როგორი კითხვა დამისვი. იცი რა, შეიძლება ისეთმა რაღაცამ გამაცნოს, რომ არავის ეცინება და შეიძლება ყველა რო ხარხარებს, უარ მეცინებოდეს. აი რაღაც უაზრო ან კომიქსებზე, ან დაუშვათ იგივე რაიმე ფილმზე სულ არ მეცინებოდეს ვარ და უყურებ და ფიქრობ, რომ არის ასაცილო და შეიძლება ისეთმა რაღაცამ გამაცნოს, ისეთმა იუმორმა, რაღაცამ რო რას ვერ შეურიგდებით ვერასდროს.
სიბერეს და უმოქმედობას. სიბერე არის არანაოჭების ჯამი, არამედ შენი მდგომარეობა იმისათვის, როგორ მიაწოდებს შეთავს გარშემო მყოფთორე, ვინც არ დაფერდა სასაფლაოზე ჩემ საყვარელო. ასე რომ ეს არის ის, უნდა ეცადო შენ. აი, ცუდათაც ხარ, ხო, თქვა სიტყვაზე ვამბობ და შეთავს ეულები, ეს სიტყვა ძალიან დიდი ძალაა. მე კარგად ვარ და თუ შეიძლება ურთიერთობა გარშემო მყოფებთან, ყოველთვის უნდა ეცადო, რომ იყო მათთვის მისაღები და სასურველი. თორე ადამიანი, რომელიც სულ ჩივილების კორეათოს აყენებს, მემელა ის ყველას პესერდება. რომელ ქვეყანაში მოგზაურობდით? ყველგან. ნიშნებით, თვითონაც მთაზე რომ დამკიდო, ვიმოგზაურებ. აი, ჩამოვედი დღეს და უშოთ მოგზაურობ. ნუ უნდა ვნახო თბილისი. აში მიდიები საქართველოს გარეშე. თუმცა რვარდაბოდებულიყავი ქართველად არც მაღაზია დამწდებოდა გული მაშინ შორდა მეცოდინებოდა რომ ეს ქვეყანა არსებობს და ვიქნებოდი სხვანაირი შემდგარი სხვანაირად შემდგარი ადამიანი იქნებოდა პატივისცემა არა თქვა ძალაუფლება მაინც ყველაფერი იქიდან გაობნერი რასაც ვაკეთებდა მაგრამ უნდა ჩამოვიდი აქ იმიტომ რომ მითხარი ძალიან მიყვარს ჩემი საფშულო და მითხეს რომ აი ხვალდილით ისე მივდივართ რატო დილით ხო მეზავდეთ თქვი ხო ნახეთ ახლა დაურდე ასე რომ მოგზაურობა არის რაც ძალიან მიყვარს. ის რის გამოც ყოველთვის იბრძოლებთ. სიცოცხლე. ყველაზე საყვარელი მოგონება. ბევრია. ბევრია. როცა შენ ამბობ, წამოშეჩერდი შენ მშვენიერი ხარ. აი ბევრი თუნდაც ის ფაქტორი, რომ შენ თვალი გაახილე. ის ფაქტორი, რომ პირველი მეხსიერებაში შერჩენილი მოგონება. პირველად აი ეს რაც შენ თქვი ერთი ნახვით როცა აცნობიერებ უამრავი ის ყოლაში ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება იყოს ის რის გამოც უბრალოდ ღირს დაპატება ის რასაც არასოდეს აპატიებთ არის რაღაცები რასაც ალბათ არაპატიებ როგორ არ არის და არის დაレზნელი ღალატის პატიება პოეზია თქვენთვის არის სიცოცხლე ცხოვრებაში ალბათ ის ის გამოც ღმერთი ჩემთვის ჩამოვიდა მიწაზე. რას უსურვებდით, რას ეტყვედით ადამიანებს? ვიფიქრეთ საკუთარ თავზე უფრო მეტი. ვიცხოვრეთ თქვენი ცხოვრებით და ეცადეთ არაფრისგან მიიღოთ ბედნიერება და გავახსენებ ჰემინგუეის ადრინდელი ის მისი როცა თავის ადრინდელ ცხოვრებას აღწეს წიგნის სათაურს. ბედნიერება, რომელიც უდა შენთან არის, თუ შენეს არ გინდა, აშენ დიბა ატლასშიც ვერ იქნები ბედნიერი, თუმცა მე არა ვარ იმის მომხრე, როცა ამბობე, რომ სიყვარული ცივილიზაციას ასახლებს, არაფერი არ ასახლებს ცივილიზაციაზე, მე რადგება პრაგმატული პერიოდები და გინდა უკვე ადამიანს რო იყო ისე, როგორც შენ გინდა და შენს ინტელექტს შეეფერება, მაგრამ ბედნიერებას თუ ლურჯი ფრინველებით არ დაეჯერ და ვერ დაინახავ, რომ შენს გარშემო ძალიან ბევრი ამერ ეს გამოჩინება იყო ბედნიერი ოთხის იქნები აღუსებ და არიქნები ბედნიერი. როდის დაწერეთ პირველი ლექსი? ბავშვობაში დავწერეთ, თუმცა გითხრა რომ მე წერდი ისეთ ლექსებს, რომლებიც ვინმესთვის საინტერესო იქნებოდა, თუნდაც ჩემ მეგობრებისთვის რომ მეკითხა. არა, მაგრამ ალბათ რაღაცა იყო, თუ არის დღეს ეს ჩემში ნიჭიერების მარცვალი და შემდგომ უკვე როდესაც ლექსებს აღარ წერენ პოეტები, მაშინ დავიწყებ ლექსების წერა, რომლებიც ნამდვილად უყვართ ადამიანებს, იმიტომ რომ ესენი ძალიან შეიძლება მაგზნობინებენ ამას და მე მინდა თითოეულ მათთან გას გადავხადო მადლობა იმ სიყვარულისთვის, რომელთაც დავდივარ ყოველთვის. 21 საუკუნის ყველაზე დიდი მონაპოვარი. ბევრია კაც 21 საუკუნის ძალიან სწრაფი ტემპით არის წისვლა და ის რა ძალიან დიდი მონაპოვარია და არა ერთი მონაპოვარი 21 საუკუნის ამავდროულს არის ძალიან დიდი ტრაგედიაც, იმიტომ რომ აი ამ მონაპოვრებმა ადამიანებს დააკარგინა ერთად ყოფნის და სიყვარულის უნარი. ანუ ადამიანები დაცალცალკება ერთმანეთისგან და აი წარმოვიდგინეთ თუნდაც ერთი ფაქტორი, რომ და ეს არა მარტო ჩემს გარშემო, ყველას გარშემო რო ხდება, ხდებიან თუნდაც მეგობრები ერთმანეთს უბრალოდ 10 წუთის და მოკითხვის მერე ყველა ჩატშია და თავისი საქმით არის დაკავებული. აი ის სიყვარული, რომელიც იყო ადრე ტექნიკის აი ამ არანორმალურ სვასთან ერთად დაიკარგა. თუმცა მინდა გითხრა, რომ მე არ ვიყოთი ადამიანთა კატეგორიაც, რომელიც რჩება წარსულში და არ იყურება მომავლისკენ. მე თვითონ ვარ ყველაფრის ამის აქტიური მომხმარებელი, მაგრამ მინდა რომ რაღაც გარკვეულად მოვახდინო კორეგირება, აი იმისა რაც მშვენიერი იყო, იმასთან რაც დღევანდელი დღით არის მშვენიერი და კარგი. წარმატების ფორმულა. ღიმილი, სიყვარული,
და ცოტა თიღბალი, აუცილებლად თიღბალი თუ არ არის და თუ ფორტუნა მხელია შეგიწყო და მართლაც საჭირო დროს არ აღმოჩნდა საჭირო ადგილას, ალბათ ცხოვრება ჩაევლის ისე, რომ შეიძლება სწორედ აიწეღა რომ ბაბოგის, მორის მეტერნიკის თუ ჩიფრინველი საერთოდ განა ვერ დაეჭირო, ვერც კი დაინახო. რა არის ადამიანის ძირითადი მოწოდება, დანიშნულება? ადამიანს გააჩნია. ვისთვის რა არის მოწოდება? ვიღაცისთვის შეიძლება მოწოდება კაცის ყვა იყოს და ვიღაცისთვის ძალიან მაღალი იდეალები. ასე რომ, იცი, უნდა იყოს ეს სხვა თემა. რა უნდა იყოს ადამიანის მოწოდება, მაგრამ რა არის ადამიანის მოწოდება, რამდენადაც ყველა ადამიანი ინდივიდია, ყველას მოწოდება ის არის. ვიღაცისთვის არის ის ძალაუფლება, ვიღაცისთვის ფული, ვიღაცისთვის სიყვარული, ვიღაცისთვის კაცის ყვა, ვიღაცისთვის ის რომ იყოს ტრანსფერსიტი, თქვათ. იმ კომპლექსობას არ გულისხმობს, როცა ადამიანს შეუძლია მე მინდა და ყველაფერს ვაკეთებ, ჩვენ საზოგადოების წევრები და მე მინდა და ყველაფერს ვაკეთებ და ტიპი ვარ, გაიგე? ეს ცოტა ჩემთვის პირადად სასაცილო ჟღერს, იმიტომ რომ შეთავისუფლება ისე შეგიძლია ისეთნაირად იყოს როგორც შეგიძლია. კანონმდებელი რომ იყოთ, რა კანონს მიიღებდით და რა საგრძნობდით? კანონმდებელი რომ ვიყო, იცი, ეს ძალიან საინტერესო კითხვა, თუნდაც იმიტომ რომ ის რაც ასაკრძალია, კანონში ვერ ჩაიდებოდა. აბა შეიძლება უთხრა ადამიანს, ჩადეთ კანონში, აბრძალო ჩური, ერთმანეთის მიმართ არ მიტევება, უსიყვარულობა, აბა ჩადებ ამას კანონში, აი გადახედე რა ხდება. როდესაც ხდება და ჩვენ განსაკუთრებით აღმოჩნდით იმ პოლიგონში, რომ ძალიან სწრაფად ხდება ეს ყველაფერი, თავრობათა ცვლა, ფანატიზმს აბრძალავდი კიდე, იცი? ჯერ კი ვივართ ვიღაცის სახლს და კაროებს შვლით, მერე მეორეს ვემუდარები და აღმოჩნდება, რომ წინა უკეთესია ყველა შემდგომსა და კიდევ ერთი ფაქტორი შეიძლება აბრძალო ის, როდესაც თქვათ მე ვიტყვი, რომ არ მომწონს რაღაცა, თქვათ დღევანდელი ხელისუფლების, თქვათ სიტყვაზე ვაუბნებ, ჩვენ ხა კანონებზე ვსაუბრობთ, იმიტომ შეგეკითხები, რატო შენაცი ხარ? რატო არ შეიძლება, რომ არც ამათი მომწონდეს და არც იმათი? რატო ერთი რატომ არის მეორის გამომრიცხველი? ან ერთი რატომ არის გამომდინარე მეორე და კიდევ ერთი, როგორ შეიძლება თუ ჩვენ არ მოგწოდა იმათი, თქვათ ის აღვირახსენება ქვედა და რადიკალიზმი. მაშინ დღეს, ოდესაც ლაპარაკობთ იმაზე, რომ აუ რა კარგია, როცა იმათ ხოცავენ, ეს კარგია? ანუ შენში იგივეა ხო მაშინ ჩადებული, როცა შენ იმავე მონეტით აბრუნებ, რაც მოჭრეს იმათმა ხო, მათ წინა თავრობის წევრებმა. ამიტომ იცი, კანონდებლობა სანამ დავიწყებთ, ეს არ ხდება უბრალოდ. ადამიანის სულის და თავისი პიროვნული თვისებების შალაში თუ არ წოდები, რომ საქართველოში დემარკაციული ხაზების გავლება, საქართველოში სიძულვილი, ისეა ძალიან პატარა ერი ვართ ჩვენ. და პატარა ერში კიდე წარმოიდგინე, რომ ყველა კუთხე იმენად განსხვავებულია. ლექსით არის, სიმღერით არის, თუ ცეკვით არის, თუ საჭმელით არის, ნებისმიერი თვისებებით, ხასიათით, კიდე იქეთ მეტეს ვერატანა. ეს გამოიწვევს 21 საუკუნეში ქართველი ერის ზოგადად მოსპობას. ამიტომ პირველ რიგში კანონში ჩავდებდი უსიყვარულობის გამო და პატიმრებას და ერთმანეთის გაუტანობის გამო და ასეთი ფანატიზმის და ფეტიშების გამო და მე უამრავ რამეს შევცვლიდი. დღეს საქართველოში უკიდურესად ძიმე მდგომარეობაა და მე მართლა ვამბობ, მთელი ჩემი არსებით ვამბობ ამას, ეს არ არის ტყუილი, აუცილებლად შევეცდებოდი, რომ მათხოვარი ადამიანი ხარ ქუჩაში და კიდევ ერთი ნიჭიერებას ქონებოდა. კიდე და საქართველოს ნიჭიერების ფასი მოსკოვით არის ჩამოსული და არჩება სახელმწიფო და დიდი მხედართავარი და ხელოვნების ის ნიმუშები, რომელიც განაქართულია ქართულ ფესვებზე აღმოჩენებული სოფლიოს კუთვნილება. ჯორჯ ბაირონი იყო მსოფლიო მოქალაქე, მაგრამ იყო ინგლისელი. დანტე ალიგიერის გვერდით მდგომი შოთა რუსთაველი და ვაჟა ფშაველა არიან სოფლიო მოქალაქეები, მაგრამ არიან ქართველები. თუ ეს არ იქნა გაცნობიერებული ჩვენი ნებისმიერი თავრობის და ადამიანების მიმართ, მიერ, ვისაც ცეცხლეწიფება და ისევ იმ შურზე და უნიჭობაზე იქნა ყველაფერი აგებული, დამრწმუნე, რომ 21 საუკუნე იქნება საქართველოს კართაგენი. როდის მოდის თქვენთან მუზა? არის სხვადასხვა დროს. ნატვის დღესთან რომ მიდგეთ, რა სურვილს ჩაიფიქრებდით?
ვიცი, ყველა კარგად მყავდეს და დაიწყოს ყველაფერი. ათვლის წერდები იქიდან, როცა არ ვიცოდი რა იყო სიკვდილიშიში. რამ შეიძლება სევდა მოგვაროთ? ოი, ბევრმა რამე სევდა. თუნდაც გახსენება ადამიანების ამ, თუნდაც ვიღაცის ცუდად ყოფნამ და არის ბევრი რამ, რომელიც სევდის მომგვრელი შეიძლება იყოს ადამიანში. ესე ვერ ჩამოთვლი, რა შეიძლება იყოს სევდის მომგვრელი. ცხოველებს, ფრინველებს, საუბარი რომ შეეწყოს, რომელთან ისურვებდით საუბარს, რა სიტყვებით? შემანათქომ, ეცი გამახსენა ერთი ლექსის დასაწყისი. არც ხებს სურეთში მივლი, არც გუდამაყარს ვიცნობ, ქალაქს ვიცვლი, მინდია გველის ენაზე ვისნობ. ეტყობა ბიბლიდან ძალიან მწარედ გამოყოლილი მაქვს, როგორც მარადიულ ევას გველის მცნება და ძალიან მაინტერესებს, რას ნიშნავს სწორედ ის, რამაც 60-დან განდევნა ადამიანები. რაც შეეხება ცხოველებთან დამოკიდებულებას, ჩემს ოჯახში, აი, ძაღლთან დაკავშირებით ძალიან სერიოზულად იდგა საკითხი და აი ეხლა, როდესაც გონებით მივხვდი, რომ ცხოველები ძალიან ძაღლს ელაპარაკობენ, ამ შემთხვევაში ერთგულიც არის, კარგიც არის, არაჩვეულებრივიც არის, მე ყოველთვის მქონდა ცალსახა უარყოფითი დამოკიდებულება. როდესაც იყო ესეთი 30-იანი წლები და კიდევ ერთ-ერთი ბოლო წმენდა 27 წლამდე თავადაზნაურობის, ზაფხულში აპას თავისი შვილები წაყვანილი ყავდა ლაგოდეხში, წარმოშობით იქიდან არიან, ისე თბილისში ცხოვრობდნენ, იქ ჰქონდათ თავიანთ სახლები და მამულები და როდესაც ეს ყველაფერი წაართვეს, პაპა იყო გადასული თავის ყონახებთან, მას პეტერბურგში ჰქონდა მიღებული უმაღლესი განათლება და 9 ენაზე საუბრობდა, ხო, სასაზღვროა ლაგოდეხი, სწორედ იმ პერიოდში გამოყარეს მისი ოჯახის წევრები სახლიდან, ჩაყარეს ხარუში და იქ იყვნენ ღამე. დღისით ბებონ ან სხვარი მიუტანა შვილიშვილებს და დედა იყო 3 წლის და გაიქცა ბები, ამისო დაინახა და კომუნისტებმა მიუსიეს დედას ძაღლები და ძლივს გამოგრიჯეს 3 წლის ბავშვი ხელიდან და ისე ჩაუტეხეს თავის ქალა, რომ დედას თმა ბოლომდე არ გადაუწევია, ყოველთვის პატარა მცირედ ჰქონდა გადმოწეული, რომ ის ჩატეხილი თავის ქალა დაეფარა და ეს სწორედ ეს იყო ის ტრაგედია, რომელმაც მე ძალიან დიდხანს მე არა დედისგან გამომდინარე მაფიქრებინა, რომ ცხოვრება ბავშვებით ჩემი დამოკიდებულება იყო. თუმცა დღეს უკვე გონებით ვიცი, რომ ეს არ შეიძლება გაგიყვარდეს ყველაფერისას ბუნების გმირება. სკოლა თქვენთვის იყო უსაყვარლესი ადგილი. ვიყავი არანორმალურად ცელქი და ვსწავლობდი ძალიან კარგად. Ну აი როგორ გითხრა დედა რომ მივიდოდა სკოლაში, ეთქოდნენ რომ რამდენი შვილი გყავთ, თუ ყველა ასეთიაო და შემიძლია ეს გავიხსენოთ ესეთი მომენტი, უკვე შვილი მყავს, ახლა თეა 10 თუ 12 წლის და მოსკოვიდან მივდივართ მატარებლით პოლონეთში და ეგ შემხვდა ჩემი პედაგოგი შვილთან ერთად და შევედით კუპეში და ვსაუბრობთ. დაიწყო ლაპარაკი, როგორი მოსწავლეა, რომ დღესაც ახსოვს სკოლაში, რომ მე ვარ ასეთი და მოკლედ რამდენადაც ესენი ჩემზე ბევრს ლაპარაკობენ, მე მგონია, რომ ჩემი შვილის თვალში იმდენად ვიზრდები და ერთი სული მაქვს, რომ შევიდეთ სალე კუპეში და ახლა გადავხედოთ ძალიან ზემოდან ერთხელ მაინც და ვუთხრა, რომ აი საიდან შეგიძლია, რომ შენ აიღო მაგალითი და ნუ მოკლედ დადგა ის წუთი, რომ შევდივართ კუპეში და სანამ მე რამეს ვუთხრი, მომიწია და ჩემი შვილი და მეუბნება, რომ აუ რა кай ტიპი მეგონეო და ყველასაგან ერთნაირად რამ გასწავლა, ხომ მითხრა და მაშინ მივხვდი რომ ზუსტად ისე უნდა მესწავლა, როგორც სწავლობდი და კიდევ ერთს გეტყვით, რომ ძალიან შეად ვისმენ დღევანდელი მამებისგან, რომ ახცეთი არ იყო კომკავშირები, რომ არ პირველი ყესახლები მოიხსნეს და დაწვეს, რომ ეს გზა იყო მათთვის кошმარის გზა, არ დაიჯეროთ. ყველა ჩვეულებრივი ადამიანური ბავშვობის გზა გაიარა. აი ამ წუთში რომ ამირჩიონ მე მინისტრ საბჭოს თავმჯდომარედ, მაინც ვიტყვი, რომ ვიყავი 3 წელი სკოლაში კომკავშირის კომიტეტის მდივანი, ისევე როგორც ყველა ბავშვი, წამდა და მჯეროდა, რომ შეიძლება კომუნიზმი ახლოს ყოფილიყო. ჯეროდა, რომ აი ცხოვრება რაც იყო ძალიან ლამაზია. მithumetes იმ ასაკში, რასაც სკოლის ასაკი ქვია. დამიჯერეთ, რომ ეს ამოვარდნები, რომელზეც ჩვენ გვესაუბრებიან, დღესაც გვეუბნებიან და გვაჯერებენ, პრაქტიკულად ტყუილია, ხახნო, კომკავშირელები არ იყვნენ ისინი, ვინც იყვნენ. მართლა ამოვარდნები თავენთი საქციელი და თავენთი სწავლით. ასე რომ ესეა. არაჩვეულებრივად მახსენდება სწავლის პერიოდი, იმიტომ რომ დღესაც რო ვიწყებდი
მე მიყვარს უბრალოდ სწავლა. დღესაც ვერ წარმოგგენია დღე, როცა რაღაცას ახალს არ გავიგებ, რაღაცას ახალს არ წავიკითხავ. იმიტომ რომ ადამიანი ხო ამით რაღაც გარკვეულად იზრდება, ხო, მაგრამ ილიას სიტყვებს თუ გავიმეორებ, არც უციგნურობა ვარ და არც ყოველ ციგნებიდანც ქერაო. ადამიანი უნდა იყო ჯამი განათლებისაც, ციგნიერებისაც. ხანდახან მოხურიგნო ელემენტიც უნდა იყოს. გააჩნია ხა რა წინში სადგიწევს ურთიერთობა, ვის ელაპარაკები. ხა დღევანდელ დღეს 21 საუკუნეში სულ რომ მუნჭამუნითი ლაპარაკო, დამერწმუნეთ, რომ ეს არ იქნება აბსოლუტურად მისაღები და სასაცილო შეიძლება იყოს, მაგრამ შეუნდა გქონდეს იმისი უნარი, რომ დროსთან უხვიდე ალიანსში. აი ეს სწორედ აი სწავლასაც ეხება, აბსოლუტურად ყველაფერს ეხება და ბოლოს და ბოლოს ხომ იმიტომ სწავლობ, რომ შენი სწავლა გამოიყენო პრაქტიკულად. აი ყველაზე ლამაზი პერიოდი, ყველაზე ნათელი პერიოდი, ეს სწორედ ახლა ხო ნახე, ჩემმა ჯგუფელმა დაამირეკა იაგოგუმ, რომელიც არაჩვეულებრივი ექიმია, რომელიც ძალიან მიყვარს და მაინც ჩემი მეგობრების წრე შედგება ძირითადად აი სამედიცინო საზოგადოებისგან. როგორ გავხდეთ ბედნიერი? რა არის საჭირო ბედნიერებისათვის? გულში და სულში უნდა ქონდეს შადებული ბედნიერება, დილა უნდა გიხაროდეს, აი ცუდი ამინდია და იმიტომ ეწევი სიგარეთო ცხოვრებაში ძალიან სხვა ხუდა ვსვავ, იმიტომ რომ ისე ვერ მიჩოკებ და არა. ცხოვრება მშვენიერია, მერსმა მოგცა სიცოცხლე, იყავი ლაღი, იყავი ბედნიერი, შენი პინოვნები და შენი სახეთ ნურებზე ნუ მოახდენ უარყოფით გავლენას და გამიჯერეთ, თუ შენ იქნები გაღიმებული, თუ გინდა. ისე არის ესეთი არაჩვეულებრივი ფსიქოლოგი ნორბეკოვი, რომელსაც უამრავი წიგნის ავტორია და ძალიან საინტერესო წიგნების და ის გეუბნება, რომ აი როცაც უდათხარ, მაშინაც გაიღიმე და ბოლოს და ბოლოს შეიძლება თავიდან გეგონოს, რომ ეს ღიმილი შენში სასაცილოა და ცუდა ჯდება და ვიღაცა გარედა რომ შემოქმედებს, იფიქრებს ეს ვერ არის კარგათო, მაგრამ მე რამდენად ორგანული გახდება შენთვისო, თუ მიხვდები, რომ შენ გაცილებით წინ გადადგმული ნაბიჯი გაქვს, რაღაც ერთი ნაბიჯი შენი ბედნიერებისკენ. ბედნიერება თუ შენში ჩადებული არ არის, მიხვდები, რომ მზერო ამოდის რაღაცა ლაქები აქ და მთვარეს ჩრდილები, რასაც გინდა შენ თვითონ ძირითადად, თორე წეღანაც თქვი, რომ რაღაცა იღბალნო დაყვებოდეს ცხოვრებას გარკვეული, მაგრამ თუ მხოლოდ შექსპირესეულ ტრაგედიებზე გაქვს აგებული მთელი ცხოვრება და გინდა თუ არა ძალიან ძიმე ჟანრში ნადექი და გახარებული იყავი და შეიძლება მუსიკოსებს სიმღერებზე ცეკვები შეუკვეთო, მეთქე ხა სისულელებზე არ ლაპარაკო. თუ შეგიძლიათ წაგვიკითხოთ თქვენი რომელიმე ლექსი? ხო, რა თქმა უნდა შემიძლია. მოდი მე ერთ-ერთ ახალ ლექსს ავიკითხავ, რომელსაც ქვია სარფიანი დაბანდება. არაფერი არ იცვლება თუ არ შეცვლი, გათენდება ისე როგორც თენდებოდა. ერთს ფუფალაც უწოდებენ ჩვენში შეშჯეს შიოლას, კი სხვაც მრავალი ვერ ხვდებოდა. მზის ლაქები მთვარეს დამღა დავაკარი, ის მიპოვნის ვინც არასდროს დამეძებდა. საოცნებო დავიჩემი ავატარი, თუნც ვიცოდი მის სიყვარულს სხვაც შეძლებდა. გალაქტიკას ახლა უფრო ხშირად ვსტუმრობ, დღეს მერკურზე მე რამდენად გავათენე. რახანია გავიზარდი, აღარ ხუმრობ და ღიმილით ვანაწილებ ანათემებს. იქ უფალმა სიკეთესთან მაზიარა, მიაქ თვალი ცოდვებისგან დავიელმე, სულ რუდი მაქვს, ერთი სწორი ხაზიც არა, ცოდვით ცოდვის სიყვარული გამიელვებს, მინდოდა და დრო მუჭში ვერ მოვაქციე, ისე გარბის ვიცი ვეღარ დავეწევი, თექვეშ თელავ გამოგონილ გრადაციებს, რომლის გამოც გულში ყველას დავეწვევი, სიკვდილს მოკლავ, რომ სიცოცხლე არ დამთავრდეს, დროსთან დავდე სარფიანი დაბანდება, ღმერთთან გზავნი ერთ სიტყვიან ამანათებს, დაბადება. მადლობ ქალბატონო ნანა საინტერესო საუბრისთვის. მადლობ თქვენ. გაკეთება მოზაიკის სტუმარი გახდათ პოეტი ქალბატონი ნანა ცინცაძე. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. უკეთდება. მე რამდენი წელს გიგზავნი. არ მოვა ჩადგადათი ჭორფიან სახეში გარაღი სიგარეტი და შენ მიზანი რომელიც ჯერაც გაუგზავნე ლამფუცხებს დახებს. ჩემი გროტესკი ზახასტენი ფილაკას ხვეც და მსურს უცნაური სიუჟეტით მალე დაშორდე. ეს ნაწერებიც ბინადარი ბიბლიურ ხეთა მინდა გაცოტნით კივილების მოთქმას ახშობდეს. დღეს მე რამდენად გადაყარე სავსე საფერფლე. და სასმელისგან თაბრუს ხვევის სეტი მეწყება ახლა ჩემ სტუმარ აზაზელოს ისე ვაბოლებ რომ გადამწვარი სიყვარული დაიმეწყრება. მალე ორივე გადავისხამ სისხლში მადერას. რადგან იქშენი ასტრალური სული ბინადრობს, გახსოვს წუხელის დაგვიძახ აღამის ჭარდენმა, რომელიც უკვე ჩვენ გარეშეც გავდა მინატროს, ხო? ძველებურად გამეხლართა შენს თმებში მთვარე. წერილები კი დასტა დასტა სვივა წაშლი, გახსოვს ლიფტის ასარვაციდი დახურვას კარებს და ჩაცმულებით შიშლებს გავდით გზობა აშტილნი. ახლა კი წავალ.
რანერის განისწავლის ეს რომ ცეპეში ვით შენი ცხელი სისხლი დავითვრე უკვე დაღამდა წავუკიდი 110 ფითილს და შენობის მე რამდენე ღამე გავრითმე შენი უჩემობა ვერასდროს გახდება ჩემი წარსულის კადრები შორშორ ცნებებად გდევენ თავიდან იწება როცა ყველა ლოცვას რჩები თეთრი ღამეებით დაბინდულ დღეების თევა შენში უჩემობას ჩემი დაჩემება შეცვლის რადგან მკითხულობ და დიდი მაგია აქვს ლექსებს მკითხულ რადგანაც მართვა სულიერი ცეცხლის მხოლოდ ამ მაგიის მაგისტრი მაესტრო შეცლებს უჩემო მომავალს სარკისფრად გიღებავს დარდი მაგრამ სიცრუეა რასაც მაგ სარკეში ხედავ რადგან უ შენობას ჩემში არ შობილად უკლავდი და ისე მოვა რომ არ დაგრჩეს არც ერთი ნეტა ექსიბნელე ფერხთით დავაჩოქო მინდა ტკივილი შენს გულს რომ ცეცხლის ნაპრალებად სერავს აა შენ ლექსები რამაც მზე გიქცია მინდა დახიე ისე ხომ ახლიდან წელ წერას დამთავრდა ყველაფერი ფიქრები ტალღება დააღერდა მე ვარ შენი გზნობის შესაფერი ახლა მარტო მოვწევ ამ ღერს და ვინატრებ ეგ სახე არ მენახა გზებზე შენი მხრებით არ მევლო ღამე არასოდეს გამელახა მზისთვის წერი ხელი წამევლო მეფიქრა ვიპოვე შენი მსგავსი ხელები თმები და სურნელით დამკარგე გაიგე ჩემი ფასი ხავდი და გეგონე სულელი თუნც კოცნის ხვისტუჩებ შენ სტუჩებად ალმურადეშვება წარსული სხეული მის ხეულს ეურჩება შენი საწოლიდან წასული მოდი დამიურვე ის ტკივილი სხვამ რომ დამაყარა ვნებებად მაშინ აღმოხდება სულ ტკივილი როცა მამრისნებას ნებდება დაბრუნდი რომ ბურბოში არ გეძებო დაბრუნდი რომ გითხრა ახია გატყუებს ხვის კოცნაც ვერ შეძლებო მას ვხატავ შენს უხეში სახიას არ მინდა ამსურის გაორება ისედაც შლეგი და ხელია სურვილი ბალიზე გაგორდება სხეული შესავიცხელია დაშნის წერევით მოუთმენლად იელვა ფრაზა და ფიქრმა შენზე სულ სწრაფი ლექსიც დაბადა როცა ინატრეს მხრებმა ჩემმა თითები შენი ვარსკვლავთა დასმა მომახვრა ნისლის ლაბადა გონმა დასცინა სულ დაბალთა დაწერილ მორალს თვით სიყვარულმა შობა ჩვენ შევტოლვა ცხოველი ნებით გითრთო და საოცნებო ცხელის ხეული და გრძნობის შიშმა გაგვიშიშულა ფიქრი ყოველი შევისის ხორცე თითოეული ტკივილი შენი და ჩემი სულით შეგიხვიე მკერდზე იარა შენი ცრემლები მეც ვიგრძენი ღამის თბილისში და შულზე წვიმა მეროვნებით ჩამოიარა ხო ლაბადი მოცნაური ჩემი სიგიჟე ხო ამ წერილის ადრესატი არის სოდვები დღეს ნაცრად ვაქცევ მიეგები თაკო იმიჯებს ფიქრებში მაინც შესუთფასთან გადმოცოცდები მე სიზმრებში ერთად ვნახავთ შავდეთრ სამყაროს და დავიწყებით მიათასეთ ისევ თავიდან ღამეს მოუნდა წლების მტვერი შემომაყაროს და საჭოროაოდ უკარება მზესთან წავიდა დაკრძული ნაწერების ქაოსი მეფობს ზოგი დავხიე ზოგი ალბათ მაინც გადარჩა მეკონა ღამეს არავისთვის გავტეხდი ერთდროს იმ ძველ ვენებში ერთი წვეთის წკიც არ დარჩა რა სიბნელია სანდროს ვანთებაუ ვინახარ შენი პორტრეტი ავაკარი დაოთქი სარკეს უცებ მომინდა წავაწერო კედას მიყარხარ შალმოხვეული უჯრა უჯრა დავეძებ მარკერს იქნება გესმის მე რო წერ და გეძახი ჩემო რამ დაგაძინა თუ ეს ღამეც არის თვალღია კარზე კაკუნი ფეხში შველი გარვი ვარ შემო ჩვენი დამტევი გალაქტიკის მთელი თაღია შე შემოდიხარ არ გემოდი ოდნა ვიბნევი ძისმოფერი ნაწერებიც ვეღარ დავხიე ბოლოს რიქონსაც მივაწერ და დაგიბრუნდები ნეს ბოდვები სროსავით შემოგახვიე ეს უკვე მეექვსე ღერია ზედიზედ და ისევ ვიშორებ თავხეცრელს თვალიდან ცუდად მოგექეცი გამოვცრი კბილებში კვლავ მოვსვა ბენდის და დავისხამ თავი გულს კვლავ სინანული მიღრნის და ვერ ძღება ფიქრი ვერაგულად მიკორტნის საფეთქლებს მზერა მოვაცილე წვემიან ღამეს და ეს ღერი სიბრაზით ჩავაწვის საფეთქლებს შენ მაშინ მარგუნე სიმწრის სინანული რომელსაც ჩემივე სასჯელად ვინახო როდესაც ცრემლიას გითხარი მშვიდობით შენ კი მიმასვლე მე მაინც მიყარხარ ისეთი ქარი ქრის ისეთი წვიმა ფიქრი ვერ ეწევა წასულს კარზია კაკუნებს ნეტავი ვინა ნეტა ვინ მახსენებს წასულს თავიდან ბოლომდე ოცნებად ქცეული ცრემლი წვიმასავით ცველი დგას მეფისტოფელი ჩემი სიყვარულის მრელი ღმერთო შეცოდება მასწავლე რაისთვის კარებს ვერ დახურა ვატყობ სულში ფეხად გული ტკივილი დაიცდის შეშლი დღესასწაულს ვაწყობ
წვიმის მელოდია რეკვიემს მაგონებს გიგალმა გარლიჯა კარი სულში ფეხადგური სანაა მაოცებს ებავს ქუშვეცის არის ესეთი შორი მატყოებს და სულის კერეს ვერდება ვიოლინო მარტო უკრავს მარტო მგონი გიჟი ხარო მომაცახეს ის პერაქს ჩემი ცრემი დავასრულებ ვიოლინო მეფერება თითქოს ხემით და ვინც უკრავს კიდევ ერთხელ გავახსენებ იმ თითების წყობაში ვიმყოფები ვინც აჟღერებს ვიოლინოს ისე თითქოს თიხში ციცვებს სიყვარულის აგონიას ერთი ღამე მის ახსოვოს გულში ყვირი გაიგონოს არგონია ხან სივრცეში გაგება მინალური ხანაც ამთებს ნებიარი ცეცხლის კოცონს მახსენდება დაკარგული სიყვარული სველით მე ბიჭმა უნდა დამიკოცნოს გრძელ თითებში მოაქციოს ჩემი სახე ისიგემოს რაც არასდროს არ ქონია და იცოდეს რომ სიცოცხლის ბოლო წამებს ნების ერთი გიჟიღამე გახოლია ფაშისმის ვიოლინოს ხმები შორი დღეს რეკვიემს არა გელოდი არა მეთქი ანდა ვინ ჩახთვალა მოსულად გული კენტა დამჭა განახეთქი სულის ნედაცემულ ურსულად თურმე ღამე ისე გაილია სიზმრის ბოლოშიც არ იყავი ცხოვრება ნახევრად გავლილია რატომ გასულელებს იმყავი სადაც დანალექზე ირეცხება ეგ სახე ურჩი და თავნება თითქოს ყინვისაგან იბერცხლება ის რაც არასოდეს მთავრდება მაინც დავაჭერებ ჩემს სიმბილებს უბელ ურაკუც ვენდობი დავტოვებ შეზნებებს შემუსრულებს ნება აღარა მაქვს შენდობის მინდა და მოგიჭერ ჩემს მარწუხებს მერე სხვანაირად მოგდრეკავ მერე კოცნებით რომ შემაწუხე ბოშებს გასართობად მოვრეკავ მერე დავივიწყებ სად ვიწყებით ციდან დაეშვება ქორალი მერე ერთულში რომ დავიწყებით თვითონ მიბატოვებს მორალი უარს აღარ გეტყვი არამეთქი მინდა რომ ჩახთვალო მოსულად გული რომ არ დამჩეს განახეთკი სულის ნედაცემულ ორსულად ისე ძალიან მიყვარხარ ვერ გაგიმეტე ჩემთვის გული შეასდა ნიაღვა სულის კივილი შემშლის მეტა ვისვარხმეთ პირველს და მეტა რა არის ბოლო ერთმა მიწის ქვეში ფეთქა მე მელოდება მხოლოდ წამით გაშიშთა მსოფლიო წამი არ ხდება წამში ჯეს სისხლი დავწერ მოდიო მერე მე თვითონ წამში ისე ძალიან მინდიხარ თელი სხეული მეწვის მაინც სხვა გზებით მივდივარ ხიდია მხოლოდ ბეწვის არ მინდა შენი შეხება წადი რომ სადმე გნახო შენი აღწერი მეხვეწა რომ ისევ ხელი გახლოეს სულ ერთია ვინახარ არ გეკითხები სახელს ეს მე მინდა და მიყვარხარ და ჩემი ხორცით სამხელს რომ მავიწყდება სიკვდილი როცა ქვესკნელშიც გეძებ გკარგავ მოგიხმობ გიჟივით გპოულობ შეთანმებწლებ